ეს არის ახალი ექვსზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ავტოფარეხების დემონტაჟი ბათუმში ქალაქში მანქანების სადგომ ფარეხებს ანგრევენ დემონტაჟი დღეს დილიდან 26 მაისის ქუჩაზე მიმდინარეობს ანალოგიური პროცესი დაგეგმილია კიდევ რამდენიმე ქუჩაზე ადგილობრივების ნაწილი ამბობს რომ დემონტაჟი მათთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს ნგრევის დროს ერთ-ერთ ავტოფარეხზე გაშენებული ვაზის ტალავერიც მთლიანად განადგურდა ავტოფარეხების და ანგრევის ფაქტს ბათუმის მერია ქუჩებისა და ეზოების კეთილმოწყობით ხსნის თვითმმართველობაში ამბობენ რომ გამოთავისუფლებელი ავტოფარეხების სადგოზე სტადიონები და ატრაქციონები უნდა მოეწყოს და განათება დამონტაჟდეს. დანგრეული ავტოფარეხების მფლობელებს კი კომპენსაციები დაურიგდებათ. არ ვიცოდი რომ ანგრევდნენ ავტოფარეხს. ეს მიწა გაფორმებული მქონდა, ნებართვაც მქონდა ავტოფარეხის მშენებლობის. დღეს არ ვიყავი სახლში, შეანგრიეს კარები და დაანგრიეს ჩემი საკუთრება. სად ვიჩივლო არ ვიცის. კონკრეტულად ამ შემთხვევაში მოხდა ისე, რომ ვერ მოხერხდა გამწონების სამსახურის მიერ და ჩვენს მიერ სპეციალისტებისაც მიერ, რომ შენარჩუნებულიყო და გადარჩენილიყო კონკრეტული მისამართი. ანუ ისეთ თამამდა ქალაქის მასშტაბით ხშირი გვაქვს ესეთი შემთხვევა სადამხედროების სამსახურს, ხშირ შემთხვევაში ვახერხებთ გადარჩენა შენარჩუნებულიყო ნებას სამწუხაროდ ისუიათათ, მაგრამ სამწუხაროდ მაინც ხანდახან გვაქვს ფაქტი, რომ ვერ ვახერხებ ვაზის შენარჩუნებას.